სამა ინტერესებს და ესეთი ისტორიებიც გამიგია რომ ადამიანთან ენტიპი უბედურება შეემხობა და აი ამის შემდეგ სულიად ახალი ადამიანი იწყებს ცხოვრება და გარკვეული პერიოდი შემდეგ კი ეს რა ფენომენია კარგი კითხვა, მადლობა. ანუ უყურეთ, ასე ხდება, მაგრამ ყოველთვის არ ხდება. ყოველთვის არ ხდება, ისევ და ისევ ადამიანზეა დამოკიდებული. ანუ უყურეთ, ძირითადად ჩვენ ცხოვრობთ რაღაცაი ჩვენს ყოველდღიურობაში, თითქოს ერთგვარ აი ეს ფილოსოფიურ და ეზოთერიკულ წიგნებში ამას ძილს ეძახიან, ხო? რომ თითქოს აი ეს დაზომბირებული შენ საქმეს აკეთებ, ყოველდღიურ ყოფა ცხოვრებას ეწევი, ხო? და აი ეს გამოღვიძება, რომ დააფასო ის რაც გაქვს ელემენტარული რაღაც, ხო? კი, კი, და როდესაც აღმოჩნდები აი ამ ეგზისტენციალური, ანუ სიკვდილ-სიცოცხლის საკითხის წინაშე, მაშინ ხვდები, რომ ვაიმე, რა სულელი ვიყავი, რაში ვხარჯავდი დროს, თურმე წვანე ფოთოლი რა კარგია, თურმე ჩემი შვილი რომ ჯღავის რა კარგია, თურმე აი მოსმენა რომ შემიძლია დანახო ამ ხალხის რა კარგია, ხო? ამას ყოველდღიურად არ ვაფასებთ, არ ვფიქრობთ ამაზე. რაღაცა, ანუ რა გვახასიათებს ჩვენ, იცით? თუ ყველაფერი კარგადაა, ამას არ ვიმჩნევთ, ხოლო თუ ცუდადაა, აი ელემენტარული ფეხსაცმელი აიღე. ფეხსაცმელი არ გიჭერს, არც იმჩნევ, არც ფეხზე უბნები მადლობას, არც ფეხსაცმელს, არც იმ ფეხსაცმლის შემკერავს თუ როგორ რა ვთქვა. მაგრამ საკმარისია მოგიჭიროს უკვე ცუდი დღეა, აუ ესე, აი და ფიქსაცია ხდება ცუდზე. ამ დროს ჩვენ შეგვიძლია რომ ამ ცუდიდან კარგზე გადავიდანოთ ჩვენი ფიქსაცია და აი ამ კარგზე ვიფიქროთ და არ მივცეთ ნეგატივს ჩვენზე ზემოქმედების უფლება. ეს ერთ-ერთი ძალიან უბრალო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ბატონო? ხო, თქვაშ, ჯადოსნური ჩაფალახი. ასე მეძახით ჩვენ მაგას. რა ძირითადი შეცდომა რა არის, რა გვეშლება და რას არ ვაკეთებთ? თუნდაც ლოცვა, ახლა ალბათ კვირაში ერთხელ მაინც 15 წუთით ესე საშუალო სტატისტიკური რომ ავიღოთ, შევდივართ ხო ეკლესიაში, რაღაცას შევთხოვთ ღმერთს, რაღაცაზე მადლობას ვიტყვით ხო? მაგრამ უყურეთ, ეს ხდება, თქვათ, კვირაში 15 წუთი. დანარჩენი 7 დღე 24 საათი, საათში 60 წუთი, რას ვაკეთებთ? ისევ იმ ნეგატივზე ვკონცენტრირდებით, რომ ეს არ ამაქვს, იმან ნერვები მომიშალა, ეს არ გამომივიდა, ეს ალბათ არ გამომივა. ანუ ჩვენ ადამიანებს გვახასიათებს პრობლემაში შტოპორი რომ არის, ხო იცით? ღვინოს რომ ხსნის. ჩაღრმავება. ჩაღრმავება, ანუ რაღაც არასასიამოვნო დიდი ამ პატარა შეგემთხვა და ამას ღეჭავს, ღეჭავს ერთ მენტალური საღეჭი რეზინი ქვია, ტვინი ამას აზროვნება, აღლაჭუნებს და აღლაჭუნებს გაუთავებლად, ხო? და ეს რას გაძლევს? პრობლემა გვარდება? არა. პრობლემაზე ფიქრობ, მე ამ ნეგატიურ ემოციებს განიცდი, ნეგატიური სურათები გიდგას თვალწინ და ამ შენ ნეგატივს აძლიერებ, აძლიერებ, აბევრებ, აღრმავებ და საბოლოო ჯამში რაზეც ფიქრობ, რაზეც ემოციები გაქვს და რაზეც თვალწინ სურათი გაქვს, ის ახდება, ხო? რა უნდა გავაკეთოთ? აი, უნდა მეკითხა ზუსტად ამ ემოციების კონტროლის ზოგადად. და რატომ ხდებაო, ხო, იკითხეს. რატომ ხდება, იცით, შემოკარგებო? ჩვენთვის, ჩვენი გონებისათვის დამახასიათებელია ნეგატიური ასოციაციური ხაზებით ხტომა. ანუ ალბათ დაგიფიქსირებიათ საკუთარი თავი, ვთქვათ, აი მე ჩემი თავი დამიჭერი ამაზე. სახლში ხარ, სრულიად ნეიტრალური სიტუაცია, ვთქვათ, არ ვიცი, სადილს აკეთებ, რაღაცას ჭრი, ხო? და შემთხვევით იდაყვი, მიარტყი, გეტკინა. Ну, ოკეი, ვინ არის დამნაშავე, მიარტყი, გაგევლის, ხო? ეს გეტკინა, მე უცებ რაღაცა ნეგატიური აზრი მოყვა ამას, ან შეიძლება არც მიარტყა და ისე მიხვიდე. ზოგადად დამახასიათებელია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, აი ბედნიერების საწინდარი ჩემი აზრით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უნარი და ჩვევა არის ის, რომ საკუთარი აზრები გააკონტროლო. ხო? ანუ გაჩერდე და აბა, ეხლა რაზე ვფიქრობ, ჩემო ძვირფასო? ჟუჟუნა, მანანა, არიცი, დავით, ანკეთი, შენ თავს ეუბნები, ხო? აბა, ეხლა რაზე ფიქრობ ძვირფასო? და რაღაცა სისულელეზე ის რო არის, ხო იცით?
აღარ მახსოვს რაღაცა იგავარაკია თუ ისტორია გოგონა და ბიჭუნა ერთმანეთს გაიცნობენ და შეყვარებულობის საწყისია და ფიქრობენ რომ აი ეხლა ჩვენ რომ ესე და მერე დავქორწინდებით და მერე ბავშვი ბავშვები და მერე ესე და თან ხის ძირში არიან და აი ეს ჩვენი ბავშვი რომ აზრეს ამ ხის ძირ ხეზე და ჩამოვარდეს და მოკვდესო და დიდი გადაიფიქრეს ყველაფერი ხო ამ დროს რატომ კაც რა ან რატომ უნდა აძრეს ან რატომ უნდა ჩამოვარდეს ან ხო ეს გვახასიათებს ეს არის ჩვენი გონების დამახასიათებელი აზროვნების დამახასიათებელი თვისება და შენი თავი გააკონტროლ რაზე ვფიქრობ სისულელეზე რატო ფიქრობ სისულელეზე ნეგატივზე ნეგატივი სისულელეა უდრის სისულელეს რას მაძლევს ეს აბსოლუტურად არაფერს არ გაძლევს გარცმევს ენერგიას და ვიზუალიზაციის კანონის თანახმად ის სისულელე და ნეგატივი მოაქვს შენს ცხოვრებაში რეალიზდება. ამის ნაცვლად დაიჭირე შენი თავი და უქნიე თითი. მე თქვენ არ მომიწვევი ხართ, თაგუნიებო, აბა გაეთრიეთ ჩემი სამზარეულო და ნეუბნები და იწყებ კარგზე ფიქრს. კი არ ჩამოვარდა ის ბავშვი. არ ვიცი, სიგრძეში მხტომი გახდა, სიმაღლეში მხტომი და საიდანაც არ უნდა ჩამოვარდეს, მაინც კარგად დახტება. Ну, მაგალითად, ეხა მე ვაშარჟებ, მაგრამ მაინც, ხო? Ано, დაიჭირე შენ თავი შეცვალე. ხო, დაიჭირე აზრი, შეცვალე პოზიტიურ აზრზე. ეს არის მნიშვნელოვანი.